განაწილოთ, არამედ ნამდვილად გვინდა ჩვენც რომ უშვებთ სოფლის პროგრამის ფარგლებში ესა თუ ის პროექტი ორი კილომეტრი გამოყენებული. ანალოგიურად ხახა მოგონდის სხვა მხარესა და ჩვენს წინაშე არსებულ პრობლემას ამას არამარტო სოფლის ბიუჯეტი წლიდან წლამდე დასახლებები და ზოგადად მთა არის. ამგებს რაც უნდა გუბერნატორსაც უნდა მაინცალე 20 მილიონი იყო გამოყენებული ამ პროგრამის დანაცვლად 20 მილიონზე გახდა 40. აივლის დამგებელი ავიდენ და სწორად დავესწარი სოფლის კრებას შატილში, სადაც რამდენიმე სოფლის მოსახლეობა შეიკრიბა, მათ შორის მუნცოს მოსახლეობაც და თან საიტანო საუბარი ქონდა, როგორც სოფლის კრების ფორმატში, ასევე ქონდა შესაძლებლობა რომ დაგათვალიერებინა და გვენახა ადგილობრივი სკოლა პანსიონიც. რაც არის საინტერესო, რომ ამ სკოლა პანსიონში სწავლობს 8 ბავშვი, რომელსაც ყავს 7 მასწავლებელი და ეს ნამდვილად სასიხარულო ასეთ მაღალმთიანში, სადაც ხედავთ, რომ ახალგაზრდები და ბავშვები ნამდვილად ჯერ კიდევ არიან და როგორც იცით, ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ შევინარჩუნოთ მოსახლეობა მთაში და შეუწყოთ ხელი მათ დაბრუნებას. მოსახლეობის გადაწყვეტილებით აქ დაფინანსდა რამოდენიმე პროექტი, ეს გახლავთ წყალმომარაგების სისტემის რეაბილიტაცია, გზების რეაბილიტაცია, რამოდენიმე სოფელმა გამოთქვა სურვილი და გაერთიანა მათთვის გამოყოფილი თანხები და გადაწყვიტეს მცირე ხიდების და გზების შიდა გზების რეაბილიტაცია. ამის გარდა ჩვენ ვივრჯელეთ სხვა პრობლემებზე და ვივრჯელეთ და გადაწყვიტეთ, რომ შატილში არსებული სკოლა პანსიონი, რომელიც შეც 8 ბავშვი სწავლობს, მოხდება ამ სკოლის რეაბილიტაცია, ასევე შატილში არსებულ გეს, საიდანაც მხოლოდ შატილის სოფელი შატილი ღებულობს ელექტროენერგიას, ჩაუტარდება აღდგენითი სამუშაოები.